მუნიციპალიტეტი გამგებლის ახალი ინიციატივით, რომელიც კვირაში ერთხელ ტყიბულის გარკვეული პრობლემური მონაკვეთის გაცნობას ითვალისწინებს, უკვე პირველი სამუშაო დღე შედგა. 9 სექტემბერს რობინზონ გვენეტაძემ ქალაქში არსებული პრობლემების ადგილზე დათვალიერება სხვადასხვა სამსახურის უფროსებთან ერთად დაიწყო. გეგმის მიხედვით ამჟამად მოხდა ტყიბულის ცენტრალური ქუჩის ნაწილზე არსებული პრობლემების აღწერა და რიგი ღონისძიებების დასახვა, რომელიც მათი გადაჭრის გზებს წარმოადგენდა. მუნიციპალიტეტის გამგებელი ტყვარჩელის ქუჩის მოსახლეობასაც შეხვდა და მათ მდგომარეობას გაეცნო, რის შემდეგაც იგი სამსახურის უფროსებთან ერთად 9 აპრილის პარკისა და მიმდებარე ტერიტორიის იერ სახითაც დაინტერესდა. რობინზონ გვენეტაძე მუზეუმში არსებულ მდგომარეობასაც გაეცნო. პირადად დაათვალიერა ასევე ქალაქის ცენტრალური ქუჩა, რომელიც ქვის ცვენის გამო უკვე წლებია საფრთხეშემცველია. მისივე განცხადებით უკვე აღნიშნული პრობლემის მოსაგვარებლად პროექტზე მუშაობა მიმდინარეობს, რომელიც არსებულ საფრთხეს მინიმუმამდე დაიყვანს. მოყოლებული ჩემი ბავშვობიდან საფრთხეშემცველია ქვის ცვენასთან დაკავშირებით. ადრე ეს მონაკვეთი გამაგრებული იყო ჯაჭვებით, ხედავთ მილებზე იყო დამაგრებული და ეს ვერ უზრუნველყოფდა იმ პერიოდშიც კი იმ საფრთხეს, რომელსაც შეიცავს ეს დაშლილი თიხაფიქალის ნამტვრევები, ნარჩენები და ასე შემდეგ. ახლა ვაკეთებთ პროექტს, უნდა მიმართოთ საგზაო დეპარტამენტს ერთობლივად, რომ შევიმუშაოთ ღონისძიებები, რომ ამ 150 მეტრიან მონაკვეთში მინიმუმამდე იქნას დაყვანილი საფრთხე, რომელიც ემუქრება გამვლელს, ტრანსპორტით გამვლელს, ფეხით მოსიარულეს და ახსოვს ტყიბულს, რომ აქ რამდენიმე სხვერპლიც კი იყო. თუ კი ეს რაც ითქმება და მოდიან და შეკვირდებიან და შესრულდება, ძალიან კარგი იქნება. ესა რო უნდა შესრულდეს, რომ ასე ბევრი ჩამოვიდა, წავიდა, მაგრამ არ გაკეთებულა არაფერი. თუ კი რამე გაკეთება, მივესალმებით, რაზეა ლაბარაკი. მიმდინარე კვირაში ქალაქის ცენტრალურ ქუჩაზე სიჩქარის შემწყვდავი ბარიერების დამონტაჟება დაიწყო. გამგებლის ინფორმაციით ისინი ძირითადად საჯარო სკოლებისა და საბავშვო ბაღების მიმდებარე ტერიტორიებზე გაკეთდება. სიჩქარის შემწყვდავი ბარიერები ქალაქის მასშტაბით სულ 21 დამონტაჟდება. ეს იყო ჩემი საარჩევნო პროგრამის ერთი პატარა მონაკვეთი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი. ქვედა ტყიბულში, სოკარის მიდამოებში გავაკეთეთ ეს, შემდეგ გავაკეთეთ მუზეუმის მიმდებარე ტერიტორიაზე, რამდენიმეს ვაკეთებთ აუზამდე და 21 წერტილი გვაქვს, სადაც აუცილებლობა მოითხოვს, რომ დამონტაჟდეს სიჩქარის შემზღუდავი ბარიერები და გაგზავნილი გვაქვს წერილი. მსგავსი სახის გასვლითი სამუშაო დღე მომავალ კვირაშიც მოეწყო, რის შემდეგაც ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოთა წარმომადგენლები უკვე უბნებში არსებული პრობლემების გაცნობას დაიწყებენ.